მოგესალმებით, ტია ჯიზე. დუტას ხირტლაძე 1973 წლის 6 ივლისს თელავში დაიბადა. ხირტლაძე დედის გვარია, ნამდვილი გვარი კი ვალიცკია. როგორც მსახიობი აღნიშნავდა, მამის მხრიდან ბებია სომეხი ყავს. ვალიცკი კი პოლონური წარმოშობის გვარია. მე დედის გვარზე ვარ და არ ვარ ხირტლაძე. მამის მხრიდან ბებია მყავს სომეხი, ხოლო მე მაქვს პოლონური გვარი, რომელიც სულაც არაა პატარა გვარი. ჩემი წინაპარი 200 წლის წინ ჩამოვიდა ბელორუსიიდან, როდესაც მათი მთავარი რუსეთის წინააღმდეგ აჯანყდა და გადაასახლეს ციმბირში, ხოლო მისი შთამომავლები ჩამოვიდნენ საქართველოში. ჩემი ნამდვილი გვარია ვალიცკი, ამაში დასამალს ვერაფერს ვხედავ. ამბობდა დუტა ერთ-ერთ ინტერვიუში. 90-იან წლებში დუტას ხირტლაძე პირველ მეუღლეს ირმა გველესიანს დაშორდა. სწორედ ამ ქორწინებიდან ჰყავს მსახიობს მარიამი. გოგონა საქართველოში პერიოდულად სტუმრად ჩამოდის მამასთან. თავადაც მსახიობობით არის გატაცებული და ფრაიბურგის თავისუფალ თეატრში თამაშობს. ფართო საზოგადოება მის ტელეკომპანია რუსთავიორის გადაცემიდან ვის უნდა 20,000 გაიცნო. წლების განმავლობაში იყო რუსთავიორის სხვადასხვა შოუს წამყვანი და ერთ-ერთი მთავარი სახე. 2012 წლიდან მოღვაწეობს ტელეკომპანია იმედზე, სადაც რამდენიმე პროექტშია ჩართული. დუტა უკვე წლებია იუველირ მარინა ნაცრუშვილზეა დაქორწინებული. წყვილს ორი საერთო შვილი ჰყავს. ჩემი ნამუშევრების პირველი შემფასებელი სწორედ დუტაა. ჩავრთე კიდეც ამ საქმიანობაში. ძერწვა იხერხება და ნიმუშებს სანთლით ქმნის. ამ საქმეში დასახმარებლად ხშირად მისი შუაღამისას გაღვიძება მიხდება. მიუხედავად ამისა, უპრეტენზიოდ ასრულებს ხოლმე ჩემს თხოვნას. მუშაობის პროცესი ძალზე არასასურველია ჯანმრთელობისთვის, განსაკუთრებით თვალების, კბილების, ხელის, კანისთვის. მუშაობის პროცესში ჰაერში ისეთი ნივთიერებები ტრიალებს, რომლებიც ჯანმრთელობას ვნებს. მით უმეტეს, რომ სახელოსნოში ჩემთან ერთად 10 ადამიანი მუშაობს. ნამდვილად საზიანოა, თუმცა ძალიან საინტერესო. დუტა თეატრალურ სარდაფში გავიცანი, სადაც ლევან წულაძემ კოსტიუმების მხატვრად მიმიწვია. გაცნობიდან ძალიან მალე ერთად ცხოვრება დავიწყეთ. ორი შვილი ყავს, ნინი და ლუკა. ნინი პარიზში სორბონის უნივერსიტეტში ვიზუალური ხელოვნებას ლიტერატურასა და რეჟისურას სწავლობს. კარგად ხატავს და მღერის. ხელოვნებისადმი ინტერესი ალბათ ოჯახის წევრების გავლენა იყო. მამა ჩემიც კომპოზიტორი გახლდათ და არაჩვეულებრივად მღეროდა. ამბობს მარინა ნაცრუშვილი ერთ-ერთ ინტერვიუში. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.